ფიქისაათი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილამშვიდობისას ნომართან ერთად ბრუნდებით ჩვენ პირდაპირ ეთერში. საერთოდ ასახდება ხოლმე დამეთანხმები ალბათ ლანა, რომ ვიღაცას გამოსდის წერა კარგად და რაღაც კარგად წერს და ეს ეხერხება, რაღაცა ხატავს და ეს გამოსდის კარგად, ვიღაც სხვა კიდევ უკრავს, ეს ყველაზე კარგად ეხერხება. ხო და ისეთ სიტუაციაში შემთხვევა არის ახლა, რომელზეც ვაუბრობთ, რომ უი გაიგე ჰაიდნი რა კარგად დაუკრო, ვინ ლიზი ბუდაღაშვილმა, უი გაიგე რა კარგი რაღაც დახატა პირველი ადგილი აუღია, ვის ლიზი ბუდაღაშვილი და ეს რა კარგად დაუწერია, რა კარგად დაუწერია, გაიგე და ვინ დაწერა კარგად ლიზი ბუდაღაშვილი? ზოგს ერთი ნიჭი არ გვაქვს მართლა და ეს ყველა მიმართულებით განვითარებული ხარ. მოკლედ სტუდიაში ყავს სტუმრად მხატვარი, მუსიკოსი და პოეტი. ოღონდ ეს ყველაფერი ერთი ადამიანია და სულ რაღაც 15 წლის, ხო? ხო, სწორად ვეცი. მოკლედ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, რომელიც ფიქისათი სტუმარი უკვე ყოფილა, მოვასწარით, რომ საზოგადოების კარგვეცნობის გახდა 15-ის, კი? ლიზი ბუდაღაშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი, რომელსაც ძალიან საინტერესო სიახლეები აქვს. ჩვენ მის კარიერულ წარსულსაც რა თქმა უნდა გადავავლებთ თვალს, მაგრამ უფრო კონკრეტული მიზანი და მიზეზი რაც ჰქონდა ის დაპატრეთ პირდაპირ ეთერში გახლავთ ის, რომ მან რომში ერთ-ერთ კონკურსში გაიმარჯვა, მიიღო მესამე ადგილი, თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი, რა იყო წარდგენილი და სად მიემგზავრება 19-ში, ამ ყველაფრის შესახებ ჩვენ მისგან კონკრეტულად გავიგებთ ყველაფერს. ლიზი, კონკრეტულად ამიტომ ლიზი გამარჯობათ. გაგვახარე ძალიან, რომ მოხვედი ჩვენთან. მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი მოსმენის გარდა აუცილებლად თუ ინტერნეტთან ხელი მიგიწოდებათ ამ მომენტში, გამოიყენეთ რადიო 1.gr ჩვენ ვებგვერდი, რადგანაც ჩვენ საუბართან ერთად ჩვენს მაგიდაზე წინ არის სამი უმშვენიერესი და ძალიან კარგი ნამუშევარი ლიზის გამოფენილი. პატარა მინი გამოფენა მოვაწყეთ ჩვენ სტუდიაში, პატარა ესეთი გამოფენა გვაქვს, ასე რომ შეგიძლიათ ადევნო თვალყური. ახლა კი მოდი ეს კონკრეტული ამბავი მოყვეთ, მოდი რომში, ანუ იქ როგორ მოხდი საერთაშორისო თანამედროვე ხელოვნების აკადემიის კონკურსი, ესე იგი რა კონკურსია საერთოდ, როგორ მიიღე მონაწილეობა, როგორ გაიღე მის შესახები და მოყვეთ ყველაფერი. ზოგადად კონკურსებს არ ვუყურებ ისე როგორც გარკვეულ შეჯიბრებას, ეს უფრო რაღაც სიახლე დაგვიქვა თვითშემოწმებისთვის, მიეჩნევა რომ საჭიროა. და იმედი რა თქმა უნდა მქონდა, როცა ვაგზავნიდი, იმიტომ რომ უაზრობა აგზავნიდე, იღებდი კონკურს მონაწილეობას და იმედი არ გქონდეს. გავაგზავნე ორი ნახატი, ან ცარცის მზე და ზენიტი. და მოხდა ისე, რომ ზენიტმა, რომელიც თანამედროვე ხელოვნების აკადემიის საერთაშორისო კონკურსზე დაიმსახურა მესამე ადგილი. და მონაწილეების რაოდენობა ნამდვილად ბევრი იყო, 496 მონაწილე იყო, ამდას ნამდვილად არ ველოდი არც მე. ამ კონკურსის შესახებ გავიგე ისევ იტალიელებისგან, ანუ შაშან კიარა წელს. ზამთარშიც მივიღე რომში კონკურსში მონაწილეობა. ესეც ხელოვნების კონკურსი იყო საერთაშორისო, რამდენიმე სექციაში მქონდა იქ გაგზავნილი. და შემდეგ იქიდან დამიკავშირდნენ, იმიტომ რომ ხშირად ვიღებ ხოლმე ესეთ კონკურსებში მონაწილეობას და უბრალოდ ინფორმაცია მომაწონდეს და დავინტერესდი მეც. რაც შეეხება ნახატებს, რაც გავაგზავნე. ზენისაც და ცარცის მზესაც აერთიანებთ ერთი ძალიან მარტივი და საჭირო ციური სხეული, ეს არის მზე. მზე ზოგადად ჩემს ბოლო ნამუშევრებში, არა მარტო ნახატებში, ნაწერებსაც გულისხმობ, ხშირად ფიგურირებს. მზე, მზის სხივი, მზის სუმზირები. არ ვიცი ეს რატომ, უბრალოდ ესე მინდა, რატომ ვაც ეს მათფობს, კი. და თან მზე იმით არის საინტერესო, რომ მრავლის მომცველია და ყველა თავისებურად უყურებს მას. აი მაგალითად, პატარა ბავშვი შეიძლება მასში 9 თვალა ბურცხედავდეს, უფრო მოზარდი სითბოს. მე მაგალითად, როცა დიდხანს უყურებ მზეს, ცოტა ცისფერ ფერებსაც ხედავ, რომდანაც გასაკვირი არ უნდა იყოს. თავარია დიდ შავლაკას არ ხედავდი, ასეც ხდება ხოლმე პესიმისტური განწყობით. და ზენიჩი მზე შეიძლება მივიჩნიოთ მომავლის სიმბოლოდან, საბოლოო მიზნისა და დანიშნულების სიმბოლოდ. რა კურსი სპეციალურად შევარჩიე ქვემოდან ზევით, რადგან უკეთ გამომეკვეთა მზის ფუნქცია, დანიშნულება, საჭიროება, სიშორე, ხოლო სახლებში შეგვიძლია მოვიაზროთ ის ყველაფერი, რაც მზისგან ძალიან შორსაა, რაშიც ჩვენ ვართ, რაშიც ცხოვრობთ. ცარცის მზეც ნათელტილოა, შეიძლება ითქვას, ცისფერი ფერი ჭარბობს. ჩვენ ამით მინდოდა მეთქვა, რომ ჩვენ შეგვიძლია შევქნათ ყველაფერი, შეგვიძლია შევქნათ საკუთარი მზე, ჩვენს შიგნით, ჩვენს გარეთ, ან არ ვიცი, მაგრამ ეს ბავშვები გზაზე ქმნიან ცარცით საკუთარ მზეს. შემდეგ ეს ბავშვები გაიზრდებიან, ეს მომავალია, მზე კი დარჩება როგორც ბავშვურ ცნობიერებაში ჩარჩენილი 9 თვალა ბურთი, ან ბავშვური სიყვარული. ყურადღების მსმენელებოთ გთხოვთ ლიზი, შენს მოისმინე კიდევ ერთი მიმართულება, რომელშიც ასევე ნიჭერია, რომელშიც ასევე ძალიან ბევრი წარმატება. ჰაიდნის ნაწარმოებები როგორია შეთვის, მზიანია? კი, ძალიან მზიანია.
მოუსმინოთ რამდენიმე წამით ბიზის დაკრული ჰაიდნის ჩანაწერს ვისმენთ. მე ამბავს ძინავსო. იმიტომ რომ ამ ყველაფერს სჭირდება დრო, რომ ჯერ მარტო ფორტეპიანოს ამდენი ვარჯიში უნდა. მე ხატვას რამხელა დრო სჭირდება. მე თავს ფოტოს წერო და პლუს ხორა. ძინავს, იმიტომ თქვა, მართალია ცოტა ჩემი რეჟიმიდან გამომდინარე, სხვანაირად შეუძლებელია, მაგრამ უკვე იმდენად მიჩვეული ვარ ეს ჩემი ბუნებრივი რიტმია და არ მიჭირს შეგუებული ვარ და საკმაოდ მყოფნის ის დრო, რას გამოვშეც ძინავს. რა თანმიდა რო ჩემოვიდა შენ ცხოვრებაში, ხატვა და წერა? ჯერ მუსიკა დავიწყე, იმიტომ რომ ნადრად შემამჩნიეს ეს რაღაც მიდრეკილა მუსიკისკენ, პატარაობაში რაღაც მიმეპარებოდი ხე პიანინოს ვაწყობდი რაღაცებს და სიმღერა გიყვარს? მიყვარს, მაგრამ იმდენად მგონი არ გამომდის, არ ვიცი, არასდროს მისდიან ეს. შენთვის მარტო ხო? კი, ჩემთვის მარტო. მე რა ამბობ ხატვა? შემდეგ ხატვა, კი და წერა დავიწყე სადღაც 10-11 წლის. და გარკვეული პრიორიტეტები დარწმუნებული ვარ გეკნება, იმიტომ რომ შეიძლება ყველაფერი გამოგდიოდეს, მაგრამ რაღაც განსაკუთრებულად ხსიამოვნებდეს. კი, უფრო ხშირად რომლის მუზა მოგდის? ხშირად მეკითხებიან ხოლმე მაკითხოს, ხშირად კი რა თქმის ყოველთვის ის მოგიკურია და ადრე უფრო მეშნოდი რომ ვერ გამოვარჩევდი და ყველა ერთნაირი ჩემს ახალს ერთნაირად არის თითქმის, მაგრამ ხატვა მაინც ყველაზე მეტად სიამონეს. ანუ აი როგ გითხო ახლა რომ რა გინდა გამოხდე, რომ გაიზრდები და რა გადარჩა პრინციპში პროფესიის არჩევამდე ძალიან ცოტა, რამდენიმე წელი, საიტზე ხო? გაქვს გადაწყვეტილი? გადაწყვეტილი ჯერჯერობით არ მაქვს, უბრალოდ ვიცი რომ ყოველს გავაგრძელე პარალელურ რეჟიმში. და რა ვიცი, პარალელურად კიდე რას შეუთავსებ ჯერ. და იურიდიული რომ აიხსნას როლს. არა, მაგას ახლა ვამბობ, რომ არც იურიდიულს და არც ეკონომიურს არ ავიშვი. იქნება მაინც რაღაცა ხელოვნების მიმართულებით. ხელოვნების დარგში რაღაც. წერა, მახსენეთ და მე მახსოვს პირველად, როდესაც პიკისაჩი მოგიწვიეთ სტუმრად, ეს იყო ერთ-ერთი კონკურსი ამირალი, სადაც ერთ-ერთი ადგილი, მესამე ადგილი, მესამე ადგილი მიიღე და მაშინ გავაცანით ჩვენს მენელს შენი თავი. იყო კიდე სხვა კონკურსებიც, მე კურსიცი, სადაც გარკვეული წარმატება მოიპოვე. ან ხშირად ვაგზავნე ხოლმე ნაწერებსაც და რაღაც ნახატებსაც ბევრ კონკურსებზე და ახლაც გაგზავნილი მაქვს საშუალო საქართველოს ფარგლებში რამდენიმე სახელოვნებო კონკურსში. და ველოდები ჯერჯერობით შედეგებს. რა გეწერინება? რა არის აი, შეიძლება ძირითადად სათქმელი არ გქონდეს დღეს ერთი დაწერო ხოლმე ორი, მაგრამ რატომ დაიწყე თავიდან? არ ვიცი, ალბათ რაც მაკლდა სხვაგან, მინდოდა რომ შემექნა და შემევსო ეს რაღაც სიცარიელი. ადრე მივიჩნევდი რომ წერა შემეძლო მარტო ჩემს ოთახში შეყურროს. არ ვიცი ეს რატომ მქონდა ეს დოგმა, მაგრამ მართლა ვერ წერდი სხვაგან, დავაგროვებდი ყველაფერს გარეთ, შემოვიდოდი და წერდი. და მე ალბათ ეს ამომეწურა რაც შემეძლო რომ იქ მეწერა და ცოტა ხანს შევჩერდი და ახლა უკვე გარეთაც გავედი. ანუ კიდე ვიცით რა არის ზოგს ვინც არ წერს იმისთვის რთულია გაგება. ანუ მაგალითად რო ხარ ძალიან ლამაზ ბუნებაში, შეიძლება იგონოს რომ უცბად ხა ამოიღებ და დაწერ. მაგრამ ესე ძალიან რთულია, ანუ ერთხეშად მოზღვებული ემოცია რო გადმოიტანო. ჯობია ეს დააგროვო, ანუ შენთან შიგნით. ხო, შემდეგ წამოხვიდე, უფრო მშვიდად ჯანსაღად გაანალიზო და უფრო დაალაგებულად დაიწყო მე წერა. მე ესე ვაგროვებ, ნუ. ზეპირად გასო შენ ნაწერები? კი, ახლა დავიწყე სწავლას ფოტოშოპის ჩემი ნაწერების. ადრე არ სწავლობდი. პატარა ფრაგმენტი შეიძლება საერთოდ შეგიძლია რამე არჩევის ეს მოსაზრებით. ალექს წავიკითხოთ ერთს. ყოჩვარდების მოგონება. მზეა შუბის სტარზე წამოცმული, წყალში ჩაცვენილი ლილიები, ქალი აივანზე გამოსული, ქალის სილურჯე და გვირილები, მზეა კაცის თავზე დაკიდული, ნისხში დაცურავენ ზამბახები. ქალი მდუმარე და გარინდული, ბავშვი აკვანი და არტახები, მზეა კვიპაროსზე ჩამომდნარი, ნიავს მიხყვებიან მიმოზები, ქალი მწუხარე და საოცარი, რაღან ნაცრისფერად დიმოსები, მზეო გადაკრულო სახურავზე, სხივი ჩაქცეულა ლიმონებად, ქალი ჩამომჯდარა მაღალ სკამზე, ქალი ყოჩივარდებს იგონებდა, მზეა მთების ძირას გაწოლილი, სიო გადაარწევს ჰორტენზიას, ქალი ერთიანად გამოცლილი, ქალის სინორჩე და პოეზია,
მზე ჩამოსული სანადიროდ წვიმამ დაასვალა გეორგინა ქალი ოკეანის სანაპირო ქალი ელენეან ჟოზეფინა მზე შუბისტარზე წამოცმული წყალში ჩაცვენილან ლილიები ქალი აივანზე გამოსული ქალი სილურჯე და კვირილები იგმადობა ამაზე მზე და ქალი აკაც მზე ისე რომელი იყო მთავარ როლში მაგრამ ორივე ჯარბადე ერთეგი ემოცია გამოგიხატია ერთ წენა ერთ თქვა ნაწერშიც და ნახატშიც რაღაც ერთი განწყობით რო რომელიმე ნახატზე ლექსი ხომ არ გაქვს დაწერილი ან პირიქით რომელიმე ლექსზე დაგიხატეთ კავშირი რა იყოს ემოციური კავშირი განწყობის მიხედვით შეიძლება იყოს კავშირი მაგრამ თემატიკა ერთეგივე არ მქონია ნუ მზეს თუ მოვიაზრებ მზით გარშემო ყოფი ადამიანები შენს გარშემო ყოფი ადამიანები მე არ გულისხმობ ხოლმე ოჯახის წევრებს მეგობრებს და ყოველ შემთხვევაში გულისხმობ ახლობელ ადამიანებს რომლებსაც აქვთ ამის თქმის უფლება ანუ რისი რომ თქვათ გითხრან ხოლმე რომ რიზიცი რა ის უფრო კარგად გამოგდის ვიდრე ეს ყველა ვერ გეტყვის ახლობელი უნდა იყოს და მოდი იმას უფრო მეტ ყურადღებას ხარ მიაქცევ შენ ფასებლები გარშემო ასეთ რამეს გეუბნებიან ხოლმე თუ თქვამთ არა სხვათა შორის ანუ რჩევა ყოველთვის მისაღებია და ძალიან ჯანსაღად ვიყურებ კრიტიკასაც და რჩევასაც ამიტომ იციან ჩემს განწყობა და არ მოერიდებათ თქმა მაგრამ არავის არ უთქვამს პირიქით ან ოჯახიდან ძალიან დიდი ხელშეწყობა მაქვს არასდროს არ ყოფილიყავს გავსი რამე რომ მოდი ერთი აერჩიე ხათ ადგა დრო რო უკვე ჩამო არასდროს პირიქით აქეთ მაძლევენ ესეთ რჩევას და სტიმულს რომ სამივე გააგრძელე და არაფერი არ არის ხელის შემშალ ყოველდღე გამო. შეიძლება ვიქნა რაღაცას რო აკეთებ ან დახატა ან დაწერ. ამას უბრალოდ დებ და მე თუ შეგაწუხეს აბა ახალი რა გაქვს მე რეაჩვენებ თუ ზოგიერთ პირიქთან თუ რამე გააკეთე ან დაწერ ახალი თუ ჯგარბი და ერთი შვილი აბა რაღაცა გავაკეთე და მომისმინეთ წაგიკითხოთ და განახებთ. ზოგადად როცა რაღაცას ვაკეთებ ეგრევე ხდება დედა ჩემი. ხდება რომ რაღაცა ახალია. მეც მაქვს სურვილი რომ გაუზია რომ ზოგადად იმისთვის ჩემესაც იმისთვის იწერება რომ გაუზია რომ სხვას. და ასე რომ ჩვენებ ხოლმე კი ესე. მოდი სმენელი გველოდება. გამარჯობა, მოგესალმებით. დილამ შვიდობისა. გამარჯობა, დილამ შვიდობისა. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მიესალმებით ხანს თუმარს და მინდა უთხრა რომ მის აძლევს ზენაკას არას გვარიშვილობას. კარგი, ასე ნიჭიერი გოგონა არსებობს. ნამდვილად. ნამდვილად კარგი, ნამდვილად. დიდეკავს წარდებოდან, წარდებოში. გიცანით. ყავს ზია ლეფთან, ასეთი გოგონა, ხალი ახა უკვე გათხოვლი ხარია უკვე და ესე იგი დახავ ხატვარიცა, წერალიცა, პოეტიცა, დახატავს, ნახავს და ნახავს ზღეს მე დაწერს ლექს, მაგასაც კერკედი კაკალი, დახატავ და წერა ლექსი, კერკედი კაკალი, კერკედი კაკალი. ასეთ პოეტიკას წარმოგოში. ძალიან სასიამოვნოა. რომ ლექსი დაიგი ერთხანს შეუსავამოთ. და ლექსი ზღეს მე დახატავ და პირიქით ნახავს ზღეს მე დაწერო ლექსი, ასე შეიძლება. კი ბატონო, გმადლობთ თქვენ ზარისთვის. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. გარჩენილი მიწები. დასასრულის კენ ხო ლიზის უნდა ვთხოვოთ რომ ფორტეპიანოსთან გადაინაცვლოს. კი გვაქვს ავტოგრაფი დაგვიდოს. და პიკისაც ორიგინალური ავტოგრაფი ლიზი ბუდაღაშვილისგან. ამ ავტოგრაფს არ გავყინით მილიონიც რო გირდეს. ლიზი რომ გახდება ძალიან ცნობილი და პოპულარული ადამიანი და სოფლიოში გამორჩეული, ამ ავტოგრაფს ჩვენ დავიტოვებთ ჩვენ სახელობით ავტოგრაფად და არავის არ მეყიდით. აბამ და შეგვისრულებ ლიზი. კი ბატონო. Thank you.
ძალიან დიდი მადლობა. უღრმეს მადლობა, ძალიან ლამაზია. საკუთარ ნაწარმოებს ხო კიდევ ერთხელ უნდა გავუსვათ ხაზე. იცი ძალიან რთულია და ახლა უკვე მესმის მისი მეგობრების მშობლების რომ ურჩიონ რომელი მიმართულებით წავიდნენ, იმიტომ რომ ჯერჯერობით ლექსი მოვისმინეთ, ნახატებს აგერთ ხედავთ, დაკროლიც მოვისმინეთ და ზოგადად ხელოვნების ხო ურჩიონ, რომ ხელოვნებასთან დამოკიდებულებაც ასეთია, მე მგონი და აბსოლუტურად თავისუფალი ადამიანის ბუნების გამომხატველია. ცურეს ბუნებრივად ხდება ამაზე ბევრი მსჯელობა და ტვინის ჭყლეტა არ არის საჭირო, ბუნებრივად შეიძლება გავიდეს წლები და რომელიმე მოდას თვითონ სურვილის მიხედვით მიანიჭოს რომელიმე, ანუ ეს ძალიან ბუნებრივად და ჩვეულებრივად ხდება. თუმცა ჩვენ ყველა მიმართულებით გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებას, ვალყურს გადავნებთ და ყველა წარმატებას აუცილებლად ჩვენს მენელს მივაწვით. დაუშვიდობოთ ჩვენს მენელს ლიზისთან ერთად. დიდი მადლობა, მოგზაურობა წარმატებას გისურვებთ. ერთი რაღაც დაგკითხეთ, ამით დავასრულებთ ჩვენს გადაცემას დღეს. გვინდა რომ შენი სიტყვებით დავასრულოთ დღევანდელი პიკი საათი გადაცემის დასასრულს. ისევ და ისევ შენი სიტყვები იყოს ჩვენთან. კიდევ ერთ ლექს წაკითხო. კი ბატონო. სუსხი კონგურების. ახლა არც საღამო და არც შუა დღეა. სუსხი კონგურების ჩემში შემოვიდა. რაღაც დაგიმალო კლავაც უარზე აქარი, მოტირალი მაღალ შენობიდან. შიგნით აღარც სითბო და არც სიცივეა. გრძნობ რომ სიბნელიდან ლანდი მოსრიალებს. ახლა დაიმალო ალბათ იგივეა ფარდას დაეკიდო, ავად მოფრიალეს. აქეთ აღარც ჩრდილი და არც სინათლეა. წვიმის სანუგეშოდ კვდება ცისარტყელა. ნელა უძულურდება დნება გალათეა ზეცას ბაწარისურს ყელზე მისაბმელად. ახლა არც სიჩუმე და არც ხმაურია. უტყვად ჩამომდგარა სამი კვიპაროსი. ყურთან მობერილი ალბათ ზღვაურია. ახლა მეც გაფრენა მინდა იკაროსის მსგავსად. არც სიცოცხლე და არც სიკვდილია. არც რამ შუალედი სანუგეშოდ სხვათა. და სიცარიელეც ისე მიილია ვეძებს სივრცეს, სადაც ჟამმა ვერ დამართა ჭლექი ადამიანს. აღარც სიცივეა. გრძნობ რომ სიბნელიდან ლანდი მოსრიალებს. სადღაც შორეული ხმები სიცილია, რაღაც მოძრავი კი ფარდა მოშრიალი. ძალიან დიდი მადლობა. ლიზის ამ ლექსით გემშვიდობებით, ძირფასო რადიო მსმენელებო, კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ ლიზი ბუდაღაშვილს მასპინძლობთ ჩვენ პიკის ათის პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ყველა ყურადღებისათვის. დღეს ჩვენი გადაცემა ამით მთავრდება. წარმატებულ და ბედნიერ ლამაზ დღეს გისურვებთ.